Ქართველი მილიარდერი პრემიერ-მინისტრობისთვის ბიზნეს ტოვებსამ სახელწოდების სტატიას გამოცემა ბლუმბერგი აქვეყნებს. მასალის ავტორი ელენე ბედველი თავად კოალიციის ლიდერის ერთ-ერთ ინტერვიუზე დაყნობით წერს, რომ შესაძლოა ის ბიზნეს საერთოდაც აღარ დაუბრუნდეს. სტატიაში საუბარია, რომ არჩევნებში ივანიშვილი მიხეილ სააკაშვილთან დაპირისპირებას აპირებს. არჩევნებამდე ივანიშვილი თავის ქონებას ყიდის, რადგან პრემიერ-მინისტრობას გეგმავს და სურს სუფთა წარდგეს ქართული საზოგადოების წინაშე, ნათქვა მე სტატიაში. ამასთან სტატიის ავტორი ბოლო პერიოდში გამოქვეყნებულ სოციოლოგიურ კვლევების შედეგებსაც ქვეყნებს და მასში საუბარია, რომ კოალიციის ლიდერი სულ უფრო მეტ მხარდამჭერს იპოვებს, ხოლო ნაციონალური მოძრაობა კი მხარდამჭერების რაოდენობას კარგავს.